pensi. I ხოეთი ჯადოსნური სამყარო და აი ამ ჯადოსნურ სამყაროში ცხოვრობდა კეთილი ადამიანები. იყო და ეს კეთილი ადამიანები იყვნენ მოსიყვარულეები ერთმანეთის, ატვირთცევდნენ ერთმანეთს, ბავშვები ყოველთვის ერთად თამაშობდნენ, უყვარდათ ერთმანეთი, სკოლაში ერთად დადიოდნენ და ბედნიერად ცხოვრობდნენ, მაგრამ მოხდა ასეთი რამ, ბავშვებო, რომ გამოჩნდა ბოროტი, რომელმაც ყველაფერი გაკა. იყო ყველაფერი გაკა. ჩამოვარდა მოწყენილობა, მოუსვენრობა, ყინვაში, სიცივეში. ვეღარ ერთმანეთს ვეღარ ეფერებოდნენ, პატის ვეღარ სცემდნენ, ბავშვები ვეღარ თამაშობდნენ. რა ექნათ? ფიქრობდნენ, მაგრამ გამოსავალს ვერ პოულობდნენ. თუმცა გამოჩნდა კეთილი ჯადოქარი. კეთილმა ჯადოქარმა ასეთი რამ გააკეთა. ბავშვებს უთხრა, რომ მე თქვენ ყუთით მოგიტანთ გაყინულ ყვავილს. თუ თქვენ ამ ყვავილს გააცოცხლებთ, მაშინ ჩვენ ყინვას ან ბოროტს დავამარცხებთო. მოიტანა ჯადოქარმა ყუთი და ეს ყუთი ჩვენ გვაქვს აი აქ. კეთილმა ჯადოქარმა. ნახეთ ბავშვებო, და შიგნით დევს გაყინული ყვავილი. ეხლა ჩვენ უნდა დავეხმაროთ, უნდა ბავშვებმა ჯადოქარს ყვავილის გაცოცხლებაში. თანახმა ხართ? დიახ. დავეხმაროთ? დიახ. აბა ნახოთ, როგორ უნდა დავეხმაროთ და როგორ შეძლებ მის დახმარებას. ყვავილი რომ გავაცოცხლოთ, ბავშვებო, ამისათვის რა არის საჭირო? სითბო რისგან მოდის? მზისგან მოდის. კარგი, კარგი, მოდი ჩემთან ბარამიძე. კარგი, ბარამიძე. ჯადოსნურ ქვიში ჩაყოფს ეხლა ხელს და ამოიღებს პირველ რიგში რაუდეს კეთილ ჯადოქარს. აბა ჩახედი, მომეში არაფერი. შემოაბრუნე და დაანახე აბა. აი, ეს უხუცო შემო თან. ეს რა არის ეგა? მზე, ხო? დაახლოებით მზე. ხო ესეთი. მაგრამ კეთილ ჯადოქარს ეგ მაგალითები დაუწერია. ეხლა თუ რატი ამას ამოხსნის, მაშინ მზე აუცილებლად ამოვა, ამოანადებს და ქვეყანას გაჭდება. შეხედე, პასუხი რა არის? არის 1000-ისადმე ნახი, აბა ჩვენ ცხრილზე? კი, ხო? შევაბრუნოთ მოდერატი აი ასე და მზეც ამოვიდა. მაგრამ ნელ-ნელა პავლმა უნდა დაიწყოს გაცოცხლება, ხო მასია? დაბდანდი, დაბასთან მოვა საბა. საბა არ მოვიყვანო, ნამდვილად დანაშაული იქნება. აბა საბა მოიღე. საბა. ერთი. აი ეს. აბა საბა წაიკითხე უთხარი 20. 20-ს დავუმატოთ 12. რამდენია საფარელო? 42. შეხედე, არის აქ 42. მიდი. კი. დავამ შეაბრუნე. შეაბრუნე. აი ასე. გიორგი წერაძე მოდი. აბა. რამდენია საყვარელო? 27. მოძებნი, არის 87. ოი არის. რა კარგია. დახმარებით, ხო? აგერ. ისა, გურა მოდი შენ საყვარელო? ისა, გურა მამა, ხო? წაუკითხე. დაც გამოვაკო 15. რამდენია? 15. აბა მოძებნი, არის 15. არის, შეაბრუნე 20. გურამ წაიკითხე. 50-ს გამოვაკლო 5. რამდენია გურა? 45. არი 45. არი 20. მას დაბასთან მოვა. მას. იქა
სამზე. უფ, რა კარგია, ნახედვა მოძებნი არის 49. კი. მოდი, ამოი. ანასტასია, ამოი. ჰა. მას გამოვაკლოთ. 57. გავიგო. 20. რამდენია საყვარელი? 57-ს გამოვაკლოთ. 50. 57-ს? 57. ება. აბა, არის? მოძებნი არის 74. 42-ს 40. რა, 52-ს 40 რა. 52-ს გამოვაკლოთ 40. რამდენია? 12. ვაიმე, პარილიც გაცოცხლდა. დავამარცხეთ არა, ბოროტი? გავიმარჯვეთ, ხო? მაგრამ რამ დაგვენახეთ ბავშვებო, პავლის გაცოცხლდა და პავლის გაცოცხლებაში დაგვეხმარა რა? შეძელილმა ცოდნა. თუ არა ცოდნა, მზეს ვერ აკაშკაშებდით, იმიტომ რომ პასუხი ჩვენ არ გვეცოდინებოდა. ძალიან დიდი მადლობა. სტუმრად მესამე მეოთხე კლასში. Good, good.